Ამასახლის იდასხვები საქართველოსა და რუსეთის წინააღმდეგ საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ გადაწყვეტილება გამოაქვეყნა. მოსამართლეთა პალატამ ერთხმად დაადგინა, რომ ორი მოსარჩელეს მიმართ რუსეთმა დაარღვია ადამიანის უფლებათა კონვენციის სამი მუხლი. დადგინდა, რომ მოსარჩელებს ოკუპანტი ქვეყანა არაადამიანურად და დამამცირებლად მოექცა, დაარღვია თავისუფლების, უსაფრთხოებისა და სამართლიანი სასამართლოს უფლება. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს მხრიდან კონვენციის დარღვევას ადგილი არ ქონია. საქმე ეხება 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომამდე პერიოდს, კერძოდ ლევან მამასახლისისა და გრიგოლ ნანავას დაკავებებს 2001-2003 წლებში. შესაბამისად, ასევე მათ მიმართ აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან არასათანადო მოპყრობას, გასამართლებასა და დაკავებას. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებით რუსეთმა უნდა გადაუხადოს მამასახლისსა და ნანავას 35 000 ევრო მორალური ზარალის ანაზღაურების სახით, ასევე ჯამში 23 300 ევრო ხარჯების ასანაზღაურებლად.